ის მოცულობა, რომელიც სავარაუდო ჩვენმა კომპანიებმა გამოიმუშავეს 2003 წლის ვარდების რევოლუციის შემდეგ იმ პერიოდამდე და მისი თქმით ჩვენ არ ვიყავით ღირსი, იმიტომ არ ვიყავით მხარდამჭერები ხელისუფლების და არ ვიმსახურებდით არავითარ მოგებას. საღამოს ცხრაცაც დამატავეს მეორე დღის ღამის პირველ საათამდე იდიოდა საუბარი თანხაზე. Unde a dat gohada este să strapot, ori drept canalul vașe, da, vik nebude, chiar și ucheveli, care ar fi de ce nebude, da, ca va gândele de ce însă cum i-a nubat, ce ule greu, da, este sitcus, nu ub nebude, tu ești tata halaie. Ovid na chevar sa ce mi-a gavșit de voda, raikna, rahteba, ișovit, raine si medicat, tu argaps, tu argaps. Mecodebi, ვიდრე ჩვენ მაქვს მაინც ამოვიღებთ თქვენსგან ესეთი მუქარა მიდიოდა. კარკული ძრო გავიდა ჩემი დაკავებიდან და ფულის შოვნის საშუალება და ის დაინახეს რომ აღარი და ჩემი დაკავებით მაგენი ესე იოლად და მალე ფულს ვერ მიიღებდნენ, შემდეგ წამოიწია ეს მანქანის თემა. დამკითხეს მანქანის თაობაზე. Როგორ შევიძინე, ვისგან შევიძინე, როდის გავყიდე, პლუს რამდენად გავყიდე მანქანა. ო, რაღაც თხოვნის სახითაც გაიჟღერა ვიგენისგან, არჩევის სახითაც, რომ მე ნეღიარებინა, რომ ვიცოდი, რომ მანქანა იყო მოპარული და შეგნებულად ესეთი მანქანა გავყიდე. რაღაც კატეგორიული ვარი ვთქრი, და რომელიც რომ დღემდე მეეჭვება. O, მოპარული ნამდვილად იყო თუ არ იყო. მანქანის ექსპერტად მე ნამდვილად არ გამოვდგები, მე თქვი ის რომ დავდიოდი თურქეთში, სერვის ცენტრში ჩებიოდი. არანაირი პრობლემა არასდროს არ შემთხვევა მანქანასთან დაკავშირებით. ედავებიან იმას რომ თითქოს მანქანა იყიდა მოპარული და ის მანქანა ვინც მიყიდა, ის კაცი თავისუფალია, იმან ხომ მიყიდა ის მოპარული მანქანა. ატომ რა ჩემი ძმა დამნაშავე და ჩემო ძმა რომ გაყიდა ეგ მანქანა, არც შემდგომი მყიდველია დაკავებული, არც მარტო ჩემი ძმა დაკავებული და დამნაშავე. ერთ ვინმე სპარტაკა იყო გამომძიებელი, გუდის თანამშრომელი. და მომხდა გამეცინა და გერჩივნოს რომ ამ ბრალდებით დაგაკავოთ. თუ უარცებდი, უარესელოდი, ა? უარესის მოლოდინმაც ბევრი არ დააყოვნა. ღამის პირველი იყო საათი უკვე, როცა ფინანსური პოლიციის გამომძიებლები ამოვიდნენ კუდის შენობაში ახალი ბრალდებით ეს ფინანსურ მაქინაციებთან დაკავშირებით. ბათუმის არტის ბათუმის ფილიალის დირექტორი ასლან დუმბაძე მიაკითხა სახში ითქმის, რომ თბილისში უნდა წამოხვიდეთ და უნდა დღესვე დაგაბრუნებთ. ჩემს ადვოკატს გზაში დაურეგე, ჩვენს ადვოკატს, არტის ადვოკატს. მითხრა რომ როგორც კი ჩამოხვალ და ამერიკიო. მაგრამ რო ჩავედი, მე უკვე საშუალება აღარ ქონდა და ამერიკამ ის საშუალებას აღარ მომცეს და უნდოდათ რომ ჩვენება მიმეცა. ეხებოდა სესხს, რომელიც აღებული ქონდა ნიაზის. 350,000 ლარის ოდენობის სესხი იყო. მათ აინტერესებდათ რომ ესე იგი ეს იყო ფალსიფიკაცია და რიყო ნამდვილად ხელშეკრულება, ისე სინამდვილეს არ შეეფერებოდა რა. და ასეთი ჩვენება მივეცი რომ გამოვიდა რომ ფალსიფიკაცია იყო. ნუ ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენეს. მე არ კრიმინალურ პოლიციაში თუ ასეთი რამ მოხდებოდა წარმოდგენაც არ მქონდა. თუ არ დავთანხმდებოდი იმ შაღამში. ორ შემთხვევაში შემიძლია დამალულიყავი და არ ვარ სახლში მეთქი მეთქა. პარალელურად ბათუმში თიხიდან ჩემთვის ქონდა უფლება, ქონდა თან ტელეფონი და ეუბნებოდნენ. დარეკე დაუკავშირდი და უხსენ სენ სიტუაცია, არეკინებდნენ თურქეთში. ჩემს პარტნიორებთან და ეუ ისიც ურეკავდა და ეუბნებოდა რომ მე თუ გადავიხდით ესე იგი ოქროშვილის გირავოს იმას გამოუშვით.
მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი იქიდან დახმარება არ ექნებოდა თურქეთში, რამოდენიმეჯერ ჩემი ტელეფონით დავრეკე. ჩემი ტელეფონი მიუხედავად იმისა, როგორც ამიყვანეს, ეგრევე ჩამომართვეს, მოვლები გადაამოწმეს, ისე დამიბრუნეს, მხოლოდ მათ ნებართვით, აბა ეხლა ტელეფონს გაუმიჩუჩებდნენ მაგიდაზე, აბა გადარეკე რას კეთყვიან, აბა გადარეკე რას კეთყვიან. ციხეში გადამიყვანეს, იმ დღესაც ყუდის თანამშრომელი არის ალიკ ბალაძე, რომელმაც ისევ ჩემი მობილურით ამოვიდა კიდევ თურქეთში გამარეკინეს ფულის საშუალებით. მეოთხე თუ მეხუთე დღეს თვითონ თემურბატარიძე ამოვიდა ციხის უსპროზის კაბინეტში, დამებარეს და დამემუქრა, რომ თქვენ ჩვენ ვინგონი ვართ, შენ აქ ციხეში სასათურე პირობები შეგიქმნით და კარგად გამყოფებთ, იქ მე ფიქრობ, რომ საერთოდ მაგ ფულის არ გადაიხდი. პირობების გაუარესებით დამემუქრა და მე გადავწყვიტე, რომ ამდენი ხალხის ტანჯვას თან მითუმეტეს IBC-ს უკვე ეტყობოდა, რომ ხელისუფლება არ გადაუხდი და თავის შესრულ სამუშაოს საფასურს და შევთავაზე თვითონ უშუალოდ ახალაია სატელეფონო საუბარში, შევთავაზე და უთხარი, რომ დაუთმობდი კომპანიას. რაზეც სიამოვნებით დამთავრდა. In September 2007 2007 წლის სექტემბრის 1 ღამეს საქართველოს ხელისუფლებამ ყოველგვარი ახსნა განმარტების და წინასწარი შეტყობინების გარეშე ჩამოვარცვა ჩვენს კომპანიას ყველა აქტივი. იუჯარ კარდი, International Building Company-ის თურქი პარტნიორების იურისტი. ამასთან ერთად სახელმწიფომ უარი განაცხადა ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაოების ანაზღაურებაზე, რაც დაახლოებით 13 მილიონ ლარს შეადგენდა. კომპანიის კაპიტალის გადასარჩენად ხალვაშმა შემოგთავაზა კომპანიის გადაცემა ხელისუფლების მიერ განსაზღვრული პირისთვის. საკომპენსაციოდ კიბარ ხალვარს თურქი პარტნიორებისთვის უნდა დაეთმო წილები მისი სხვა კომპანიებიდან. ხალვაშის შემოთავაზებას დათანხმდნენ თურქი პარტნიორები და ღამის 3 საათზე წილი გადაუფრომეს ხელისუფლებისთვის სასურველ პირებს. მოველაპარაკე თურქულ პარტნიორებს, რომლებიც იყვნენ 75%-ის მფლობელები, ჩამოვიდა იმათი წარმომადგენელი თავისი მინდობილობით და ამ თურქებთან მოლაპარაკე მქონდა ესეთი, რომ ესე იგი ეგენით მოვდნენ წილს IBC-ში და პრიზაში, რომელიც იყო ჩემი ძმის და გოგუას კომპანია, და შესაბამისად მე უნდა დამეთმო წილი არჩი. ხალვაშის შემოთავაზებას დათანხმდნენ თურქი პარტნიორები და ღამის 3 საათზე წილი გადაუფრომეს ხელისუფლებისთვის სასურველ პირებს. IBC-ს წილები გადააფრომეს ვიზეც უნდოდათ, მაგრამ არტის წილები არ გადააფრომეს და დარჩა ჩვენზე. ფაქტიურად ეს იყო ის, რომ მე მომატყუებინეს ჩემი პარტნიორები და ვთქვათ, გამოვიღე თურქული მხარის წილი მე თურქებმა ვერ მიიღეს. Mr. Halvashi ხალვაშმა დატოვა საქართველო, მაგრამ მას არ გადმოუფორმებია წილები თურქი პარტნიორებისთვის. სახელმწიფოს არ დაუბრუნებია ჩვენი კუთვნილი აღჭურვილობა. შედეგად თურქმა პარტნიორებმა დაკარგეს უამრავი ფული, დაკარგეს რეპუტაცია, როგორც თურქეთში, ასევე მის საზღვრებს გარეთ, მათი საკრედიტო ურთიერთობების გამო ბანკებთან, რაც ინვესტორს უმკვიდრებს არასასურველ იმიჯს კომერციულ და არაკომერციულ დრეებში. თავიან ჩანაფიქს სანამ არ განხორციელებდნენ, არ უშვებდნენ ციხიდან არც ჩემს ძმას და არც მეტრებს, რაზეც იყო მოლაპარაკება. 22 ოქტომბერს ჩვენ დავწერეთ მინდობილობა, 23, ესე იგი იგივე საღამოს, ფაქტიურად 23-ში დილით, მოხდა ამ კომპანიის გადაფორმება, წევლები იქ აყავთ, შემდეგ 23-ში დილით სახელმწიფოს მიერ თავდაცვის სამინისტრომ და იუსტიციის სამინისტრომ, რომლებიც აცხადებდნენ, რომ IBC არის დამნაშავე, მეტრეველი არის დამნაშავე და ასე შემდეგ, ედავებოდნენ იმას, რომ სახელმწიფოს ვატყუებდით, გადახდილი იქნა დავალიანების გარკვეული ნაწილი, ორი ტრანში იყო 6.5 და 500.000, 6.5 მილიონი ლარი და 500.000 რაღაც. ეს გაკეთდა 23-ში, 25-მდე. შესაბამისად 23-დან 25-მდე მოხდა ამ თანხის ოქროშვილის გირაუს ანგარიშზე გადარიცხვა. ამის შემდეგ დააბრუნეს ხალვაში და ჩემი ძმა და მეტრეველი
და დაიწყო შემდგომი ეტაპი.